გამარჯობა, მე ვარ ნინო. მე ვარ ხატია და ჩვენის ადამიანები ვართ, ვინც აბიტურიენტების კლუბში დაგვიწყდებათ. რა არის აბიტურიენტების კლუბი? აბიტურიენტების კლუბი ეს არის ერთი ინტერესების ქვეშ გაერთიანებული ჩვენი ტიმი. ეს არის community, რომლის ყველა წევრს თითქმის ერთნაირი გრაფიკი აქვს. ან ნინო, ფარსალია, ოთი გადარბენაზე არიან, იმიტომ რომ აბიტურიენტები. Ბევრი ვიფიქრეთ, ხო, რას ვეხ აბიტურიენტებს და გადავწყვიტეთ, რომ მათ ამ დროს ყველაზე მეტად სოციალიზაცია და სიმსუბუქე სჭირდებათ. Თუმცა ამასთან ერთად დახმარებათ, რომ სწორად აირჩიონ პროფესია, არ ქონდეთ არასწორი მოედანი, რომელიმე სფეროს მიმართ და გაუმკლავდნენ ერთიანად მოსულ საქმეს. ამიტომაც შევქმნით აბიტურიენტთა კლუბი. Და პერსონალური ასისტენტი? Თითოეულ აბიტურიენტს ეყოლება პერსონალური ასისტენტი, რომელიც მისცემს თავებს ეროვნულ გამოცდებთან დაკავშირებით და იქნება მისი მეგობარი. Როგორ უნდა გახდეს აბიტურიენტი კლუბელი? ძალიან მარტივი სარეგისტრაციო ფორმით. Რომელსაც ვიდეოს ახმარაში იყო. Და სად იქნება ეს კლუბი? ყველგან სადაც ჩვენზია. მაგრამ ძირითადად ერთმანეთს ალტე უნივერსიტეტში და რეგიონებში, სხვადასხვა ლოკაციაზე შევხვდებით. წინასწარ გილოცავთ სტუდენტობას. ნამდვილი აბიტურიენტობის მოუდი ჩაიხსნა. დრო დაიწყო აბიტურიენტობა ჩვენთან ერთად.